თქვა, რომ მათ საფრანგეთს ოფიციალურად, არც ერთი ჯარისკაცი არ ახავს საფრანგეთში. ანუ ის ჯარისკაცები, რომლებიც ის თვითონვე არ მიცეს გასაფრენად? არავინ მიცემდა თვითონ ასე. აუ, ჩვენთან ითხოვნენ, რომ თვითონვე მიეცათ გასაფრენად მოხალისეებისთვის. სახელმწიფოს უნდა მიეცათ. ჩვენ განსაკუთრებულები ვართ და საფრანგეთს ოფიციალურად არც ერთი ჯარისკაცი არ ახავს ამაში, რა ქვია. უკრაინაში თუ ის გენერალი ჩავარდება ტყვედ, ეს იქნება საფრანგეთი ვერ მოითხოვს ვერანაირად ამ პიროვნების ან გამოხსნას ან ტყვეთა, მას არ შეეხება ტყვეების კანონი, ტყვეებზე კანონი, საერთაშორისო კანონმდებლობა, იმიტომ რომ ეს არის და ესე ვთქვა დაქირავებულ მებრძოლად ითვლება, რომელზეც საფრანგეთის სახელმწიფო პასუხისგებლობას ვერ აიღებს და არ აიღებს. საფრანგეთი არის საერთაშორისო კანონმდებლობის ერთ-ერთი შემქმნელი ქვეყანაც, ხო? არა, ხო, ხასე იყავი მაიკოსთან.